ერთადერთი რამ, რაც უფასოდ მოგვეწოდება პრაქტიკულად ამ ცხოვრებაში, არის ჰაერი, თუმცა ეს ფასიანი გახდება ალბათ ბოლოს. რას სუნთქავთ, არავინ იცის რეალურად, მეცნიერები მუშაობენ, რომ დაადგინონ, არის თუ არა ამათუ იმ მავნე ნივთიერების შემცველობა ჰაერში, არის თუ არა საგანგაშო მაჩვენებელი, რომ მიიღონ ზომები შესაბამის მაუწყებებმა. შეამჩნიეთ თუ არა, არ ვიცი, ბათუმის ცენტრალურ პარკში დაიდგა პატარა თეთრი ჯიხური, რომელსაც აწერია ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ავტომატური სადგური და ეს სადგური ზომავს ჰაერში ნივთიერებების მაჩვენებელს, მათ შორის ჟანგბადის შემცველობასაც. ნონა მგზავრიძე იმყოფება აი ამ სადგურთან ახლა. მას ეკოლოგი ყავს გვერდით სტუმრად, როგორც ვიცი, და გავიგებთ, რა ინფორმაციას ფლობს ეკოლოგი აი ამ სადგურის მუშაობასთან დაკავშირებით. ნონა, დღე მშვიდობისა. გამარჯობა ნონა. ნონა, ჩვენთან ხარ ხო ხაზე? მოგესალმებით, მივესალმები დიდი შესვენების ერთგულ მაყურებელს. შესანიშნავი ამინდია და ძალიან კარგი იქნება, თუ თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, ან თუნდაც მარტო გამოხვალთ, გაისეირნებთ და დატკბებით ამ მოცემულობით. ნინო სწორად ახსენა, ამინდს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კლიმატს ზოგადად ჩვენ კაცობრიობაში და სამწუხაროდ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება დღესდღეობით კაცობრიობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა გარემოსაცვის საკითხთან დაკავშირებით და ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება საქართველოში უფრო მსხვილ ქალაქებში შეინიშნება, ასევე სამრეწველო ობიექტებსა თუ ზონებთან. მაგრამ როგორც ცნობილია ჩვენთვის, საქართველოში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ხარისხის მონიტორინგს ახორციელებს გარემოს ეროვნული სააგენტო და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ სხვადასხვა ძველი სისტემები, რომლითაც ამ ხარისხის, ატმოსფერული ჰაერის ხარისხის შემოწმება ხდებოდა, ჩაანაცვლა თანამედროვე ევროპული სტანდარტების სისტემებმა და ბათუმში სამხრივ წინსვლა არის, წინსვლა გვაქვს და ჩვენს ამ ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელს კიდევ ერთი ავტომატური სადგური შეემატა, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ახლა გარემოს დამცველს, ბატონ კახა გუჩმანიძეს. მოგესალმებით, ბატონო კახა. საინტერესოა, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სადგურის არსებობას ჩვენ ქალაქში და სხვა რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ? მოგესალმებით, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენს ქალაქში, რომელიც ტურისტული ოსკარის მქონე ქალაქია, კონდეს მონაცემები იმისა, თუ რა მდგომარეობაა ჰაერის, ატმოსფერული ჰაერის გაჭუჭიანების კუთხით. მე ზოგად ექსკურსს გავაკეთებ ძალიან მოკლედ, რაც წარმოადგენს თავად ჩვენი ქალაქში განთავსებული სადამკვირვებლო ქსელი. ეს არის წარმოდგენილი ორი ავტომატური სადგურით, რომელიც ყოველ საათობრივ მუდმივ მონიტორინგს ახორციელებს და გვაწვდის მონაცემებს იმის თაობაზე, თუ რა მდგომარეობა ექვს ძირითად პარამეტრზე. მე გეტყვით ამ ექვს უმთავრეს პარამეტრს, რაც არის წარმოდგენილი და რასაც ზომავს ეს ავტომატური სადგური. ეს არის პრის შეწონილი ნაწილაკები, PM2.5 და PM10, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი დამაბინძურებელია, ოზონი, მიწისპირა ოზონზეა საუბარი, აზოტის დიოქსიდი, გოგირდის დიოქსიდი და ასევე ნახშირჟანგი. გარდა ამ ორი სადამკვირვებლო სადგურსა, წარმოდგენილი გვაქვს ქალაქში 9 ინდიკატორული გაზომვის და მონიტორინგის სადგურები, რომლებიც ასევე ამ პარამეტრებზე, გოგირდზე, ორჟანგზე, აზოტის ორჟანგზე, ოზონზე და ასევე ბენზოლზე აკეთებს აქცენტს და გვეუბნება რა მდგომარეობა აი ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე, ოღონდ ეს დაკვირვება გარკვეული პერიოდირობით ტარდება. მე მინდა გითხრათ, რომ რეალურად ჩვენს ქალაქში სულ ორია წარმოდგენილი. ერთი, რომელიც განთავსებული არის საკმაოდ დატვირთული ტრაფიკის მქონე აბუსერიძის ქუჩაზე, რესპუბლიკურ სამაყოფოს მიმდებარედ, ჩვენ შეგვიძლია მუდმივ რეჟიმში, მე გეტყვით, რომ მონაცემები თავსდება ელექტრონად ინტეგრირებული AirGo-ჯეზე, ეს ამ ახალი სადგურის მონაცემები ჯერ კიდევ არ არის ინტეგრირებული და შეგვიძლია მუდმივ რეჟიმში ვიცოდეთ თუ რა მდგომარეობა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ბოლო პერიოდში PM2.5 და PM10 შეწოვილი ნაწილაკების მონაცემები არ ხვდება რიგი მიზეზების გამო და მთავარი მიზეზი სავარაუდოდ არის ის ტრანსასაზო დაბინძურება, რასაც ბოლო პერიოდში ჩვენს ქალაქში ჰქონდა ადგილი, მოგეხსენებათ, აფრიკიდან, საჰარის უდაბნოდან მიგრირებული ტრის ნაკადები სამხრეთ აღმოსავლეთიდან შემოვიდა ჩვენს ქალაქში და თუ დააკვირდით ბოლო პერიოდში, ეს ერთი მთავარი დამაბინძურებელია ჩვენი ქალაქისთვის, რასაც ჩვენ ვერანაირად წინ ვერ აღუდგებით, რომ აქ უკვე ტრანსასაზო დაბინძურებაზეა საუბარი და ამას ვერაფერს ვერ უსამთ. თუმცა არის სხვა დამაბინძურებლები, რაც იწვევს უამრავ პრობლემა ჩვენი ქალაქისთვის. ეს არის აზოტის დიოქსიდის გადაჭარბა, რასაც რიგ შემთხვევებში აქვს ადგილი, ასევე მიწისპირა ოზონზე იყოს შემთხვევები გადაჭარბებისა და რა თქმა უნდა შეწონილ ნაწილაკებს. რაც შეეხება გოგირდს, შეგვიძლია უკვე მყარად ვთქვათ, რომ რეალურად იმდენად იკლო ბენზინში გოგირდის შემადგენელ შემცველობამ, რომ ეს დამაბინძურებელი პრინციპში გადაჭარბება და სრულად დასაშვებ კოეფიციენტზე გადაჭარბება არ ფიქსირდება. ასევე
მინდა ზოგადად გითხრათ იმ გამოწვევებზე, რაც ჩვენი ქალაქი წინაშე დგას. აი ეს დამაბინძურებ, რასაც ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვაკვირდებით და მეტნაკლებად გვაქვს ინფორმაცია, თუმცა მოდი გულწრფელად გეტყვით, არა გვაქვს ფონური ინფორმაცია, რადგან ორი ავტომატური სადგური, როგორც ორი მერცხალი, გაზაფხულს ვერ მოიყვანს, ვერც ის ინდიკატორული გაზომები, რაც ხორციელდება კონკრეტულ თითეულ პარამეტრზე. მე მიმაჩნია, რომ სასურველი იქნებოდა ნამდვილად, რომ მსგავსი ავტომატური სადგური ამ რეკრეაციული ზონასთან ერთად, ნუ ეს ფუფუნება უკვე განთავსებულიყო, რომელიც შვედეთის მთავრობის ხელშეწყობი და დაფინანსების საქართველოს ოფისის და გარემოძაცვის სამინისტრომ მოახდინა ინსტალირება, რისთვისაც მადლობა, როგორც ერთი რიგეთი ბათუმელი და მადლობა მათ ამისთვის, თუმცა მიმაჩნია, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ საუკეთესო ლოკაციაზე ბათუმში, ერთ-ერთ ყველაზე ჯანსაღ ლოკაციაზე ბათუმში, სადაც იმდენად რეკრეაციული სუფთა გარემოა წარმოდგენილი, იმდენად შორსა აქედან ყველაზე ძირითადი დამაბინძურებლები, რომ მე ვფიქრობ, რომ მონაცემები განსაკუთრებით რომ არ მივადენო თვალყური, მე ვარ დარწმუნებული იქნება ზრულად დასაშვებ ნორმებში. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ იმისათვის რომ ქალაქში ჰქონდეს ფონური მონაცემები, თუ რა მდგომარეობა ატმოსფერული ჰაერის გაჭუჭყიანების კუთხით სასურველი იქნებოდა, რომ ჭავჭავაძის, პუშკინის, რუსთაველის, გორგილაძის იმ ქუჩებზე დადგმულიყო და სამრეწველო ზონასთან ახლოს დადგმულიყო, სადაც უფრო მეტად ვაწყდები ძირითად დამაბინძურებლებს. რა არის ძირითადი დამაბინძურებლები და რისგან წარმოიქმნება ეს ძირითადი პარამეტრები, რასაც ჩვენ ახლა ვზომავთ, ხო? იგივე აზოტის დიოქსიდის, გოგირდის დიოქსიდის, ოზონის შეწონილი ნაწილაკების, ნახშირჟანგის თავარი წყარო არის წიაღისეული საწვავი. წიაღისეული საწვავი, რომელსაც ჩვენი ავტოპარკი და ავტოტრანსპორტი მოიხმარს. აქ თქვენ აკვირდებით, რომ ტრაფიკი გადაჭარბებული არ არის. სასურველი იქნება, რომ ეს განთავსდეს გადაჭარბებული ტრაფიკის მქონე ლოკაციებში. გარდა ამისა, არასწორად განვითარებული урბანისტიკა, რომელიც ამ ტრის ნაწილაკების წარმოქმნელია, იგივე სამშენებლო პროცესები, ღია გრუნტები და მათ შორის ასევე წიაღისეული საწვავი. ანუ აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იზრითადი პარამეტრები, იზრითადი დამაბინძურებლები, რომლებიც სწორედ იწვევენ ამ მავნე აირების ემისიას ატმოსფერულ ჰაერში, არის წარმოდგენილი და ხშირ შემთხვევაში მათი წყარო არის ის, რაც ამ ტერიტორიიდან შედარებით მოცილებით არის, თუმცა რა თქმა უნდა, აქაც რაღაც დაბინძურებებს სავარაუდოდ იშვიათად, მაგრამ აი ძალიან იშვიათად შესაძლოა კონდეს ადგილი ეს ჩემი შეფასებით. მე მოუწოდებდი ჩვენს ხელისუფლებას, დაინტერესებულ პირებს, ასევე თუნდაც კერძო სექტორს, იქნებ როგორმე მოხერხდეს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან დიდი და ძალიან ძვირი სიამოვნება, მე როგორც ერთი ბათუმელი ამისთვის მადლობას ვუხდი, რა თქმა უნდა, თუმცა სასურველი იქნება, თუ კიდევ რამოდენიმე შეემატება გადატვირთული ტრაფიკის იმ ლოკაციებზე, რომლის იდენტიფიცირებაც თავიდანვე მოხდება, ვფიქრობ, უფრო მეტი ჯანსაღი ფონური მონაცემები გვექნება ქალაქის მასშტაბით. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ამომწურავი პასუხებისთვის და ჩვენისგან დაგვრჩენია მაყურებელს უსურვოთ ჯანსაღ გარემოში ცხოვრება. მე მომავალ ჩართვამდე დაგემშვიდობებით. მეგობრებო, აბა რა ხდება სტუდიაში? საშუალება მაინტერესებს, ბატონ კახა თუ გაეცნო უკვე მონაცემებს თუ გაეცნო, თუ არის შესაძლებლობა, თუ არის ხელმისაწვდომი ეს მონაცემები და გასაგები თუ არის, ვინ უნდა გითხრას, რომ თქვათ საგანგაშო მაჩვენებელია რომელიმე ნივთიერების ჰაერში? ანუ ამ სადგურის არსებობას რა მნიშვნელობა აქვს, თუ კი ეს მონაცემები ჩვენამდე არ მოვიდა? ძალიან საინტერესო კითხვა აქვს ჩვენ წამყვანს ნინოს. აინტერესებს თქვენ თუ გაეცანით თავად ამ მონაცემებს და ვინ უნდა გითხრას იმის შესახებ, რომ ჩვენთან საგანგაშო მდგომარეობა ამ კუთხით? რა მნიშვნელობა აქვს ამ მონაცემებზე გაცნობას? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის ნინო. მე გეტყვით, რომ მონაცემებს გავეცანი, სხვათაშორის სულ რამოდენიმე საათის უკანაც გავეცანი. მინდა გითხრათ, რომ აი ამ ახალი ავტომატური სადგური არ არის ჯერ კიდე აირგოჯეზე ინტეგრირებული და მის მონაცემებს ჩვენ ამ ეტაპზე ვერ ხერხდება ნახვა, თუმცა არსებული ავტომატური სადგური, რომელიც წარმოდგენილი არის აბუსერიძის ქუჩაზე რესპუბლიკის ავტოკოსთან, იქ ვგებულობთ და ვგებულოთ მონაცემებს, თუმცა როგორ დასაწყისში აღნიშნე, მტრის შეწონილი ნაწილაკების მონაცემები სავარაუდოდ ამ სწორი ტრანსასაზო დაბინძურების გამო იმდენად გადაჭარბებულია, რომ მონაცემები არ არის იდენტიფიცირებული. პირდაპირ გეტყვით, რომ ამის ნახვა შეიძლება ნებისმიერ პერიოდში, როგორც დასაწყისში აღნიშნე, წარმოდგენილი არის ორი დიაგრამა, ერთზე წარმოდგენილი არის მონაცემები 365 დღის რეგრეგირებული მონაცემები და მნიშვნელობები, გასაშვალებული რა თქმა უნდა, და ასევე უკანასკნელი ერთი თვის მონაცემები, სადაც თქვენ შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, პირდაპირ რეჟიმში გაეცნო
ვიცნოთ A1-თვის მანძილზე რა მდგომარეობა იყო ავტომატურ სადგურებზე ქვეყნის მასშტაბით დამაბინძურებლების კუთხით. ამის ნახვის საშუალება ერგოჯეზე ნებისმიერ მოქალაქეს გააჩნია, თუმცა სასურველი იქნებოდა რომ შემუშავებულიყო ტურისტული ქალაქისთვის რაღაც ჩემი იდეა სხვათაშორის და არ ამგონია რაიმე განსაკუთრებული ინოვაციურს ამბობდი, კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო რაიმე ტიპის ისეთი მობილური აპლიკაცია, რაც საშუალებას მიცემდა ჩამოსულ ტურისტებს ონლაინ რეჟიმში ენახათ რა მდგომარეობა ამ კუთხიდან დამაბინძურებლების კუთხიდან სად უფრო უკეთესი მდგომარეობა. თუმცა იმის გათვალისწინებით რომ ორი ავტომატური სადგურით რაღაც ფონდულ მდგომარეობაზე ლაპარაკი თითქმის შეუძლებელი და წარმოუდგენელი და მხოლოდ გარემოს დამცველებს შეგვიძლია ჰიპოთეტურ დონეზე ვივარაუდოთ რომ ვიცით სად რა დაბინძურების წყაროებია და რა ტიპის გაფქვებს და ემისია შეიძლება კონდეს ადგილი, ამით შეგვიძლია ვთქვათ რომ ქალაქში მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ამ ეტაპზე კატასტროფულ მდგომარეობას მეფიქრობ რომ არ ფიქსირდება. ამის ძალიან ბევრი ხელშესამწყობი ხელშემწყობი ფაქტორებია, მათ შორის ჩვენი урბანისტიკა, ჩვენი გეგმარების სპეციფიკა, რაღაც დონეზე არც თუ ცუდა წარმოდგენილი გამწვანებით და აგროტექნიკური სფერო ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას და ჯამში ეს ყველაფერი იწვევს იმას რომ ემიტირება ხდება ამ ჰაერში ემისირებული მავნე აირებისა. თუმცა ვფიქრობ რომ არის კონკრეტული ლოკაციები, ეს არის სამრეწველო ზონა და გადატვირთული ტრაფიკის მქონე ადგილები, სადაც პირდაპირ გეტყვით რომ ზეგანაკვეთურია ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება ამ კონკრეტული დამაბინძურებლებით, განსაკუთრებით აზოტის დიოქსიდი და შეწონილი ნაწილაკებით, რაც რა თქმა უნდა მავნეთ აისახება ჩვენს რესპირატორულ სისტემაზე და იწვევს მის ობსტრუქციას. კი ბატონო, გასაგებია რომ ანუ გამოვიკლიეთ და რაღაცა პასუხი მივიღეთ, ხო, რაღაცაში კარგი, რაღაცაში ცუდი. აი ცუდი პასუხის შემთხვევაში რაღაცა გადაჭარბებულია რომელიღაცა ნივთიერება, ну, карги, пасухи гвац, но реакция мере ра унда моквес ам ყველაფერს საინტერესო. ანუ ავკრძალავთ იქ საწობ, სადაც ისედაც საწობია და საწობი როგორ ვიდა წამყვანისგან, ესე იგი, თუ აქვთ ამისთვის მზაობა საინტერესო. აი, ცუდი შედეგების ნახვისას რეაქცია როგორია? რა მოყვება ამ ყველაფერს? რას ვაკეთებთ? ძალიან კარგი შეკითხვაა, ძალიან ლოკალურად და ლაკონურად გიპასუხოთ. არანაირი. თქვენ წარმოიდგინეთ რა შეიძლება მოყვეს, როდესაც ფიქსირდება, რომ აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება ან შეწონილი ნაწილაკების, აი ხა ჩვენს თვალწინ მუნიციპალური დიდი ტრანსპორტი მიდის, რომელიც ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი ის ელექტროავტობუსი არ არის და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ბათუმლები ვაწყდებით, თუ როგორ აბინძურებს ეს მუნიციპალური ტრანსპორტი ჩვენს ქალაქს და ახლა რა შეიძლება მას შეშველოს? შეშველოს ის, რომ დარეგულირდეს ავტოპარკი, დროულად მიექცეს ამ ყველაფერს ყურადღება, მოხდეს სამშენებლო სფეროში იმ რეგულაციების დაცვა, რაც უკვე თბილისმა შემოიღო და ითვალისწინებს სველი წესი დამუშავება, შესაბამის ბადეების კონაც, რაც აკრონების საწინააღმდეგოა და ტვერის ემისიას მინიმუმამდე დაიყვანს და მსგავსი ტიპის ღონიძებები, რაც არის აგროტექნიკური ღონიძებები, რაც ტვირის შემაკავებელი ფაქტორია და ბუნებრივია გამწვანების სფერო ერთ-ერთი მთავარია, რაც ჰაერის იჯანსაღის უზრუნველყოფს. აი ეს კომპლექსური მიდგომა იქნება გამოსავალი ამ ყველაფერს და სამწუხაროდ დღესდღეობით კომპლექსურად შეგვიძლია ვიმჯელოთ, თუმცა კონკრეტულ ლოკაციებზე ამის რაღაც ამიტომ ძალიან ლოკალურად გითხარით, რომ არანაირი ამ ეტაპზე განსაკუთრებული ვერ ხერხდება სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ რამდენი კითხვაც არ უნდა დაგისვათ, უსასრულოდ შეგიძლიათ გაგვცეთ პასუხები ბატონო კახა, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა დაგემშვიდობათ. ძალიან დიდი მადლობა. გონი აღარ გაქვთ ხო კითხვები სტუდიაში? რა ხდება? არ გაქვს, მაგრამ დრო არ გვაძლევს. გემშვიდობებით მომავალ წელს. ეხა ჩვენთვის შეანგობა. ნონას დავემშვიდობეთ.